როგორც კი პრობლემის იდენტიფიცირება ხდება, ანუ როდესაც ჩნდება და დედისთვის უკვე გასაგებია ის, რომ ბავშვს აქვს გარკვეული არც განვითარების თუ ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემა. პირველი რაც არის, ეს არის შოკი. შოკი, იმიტომ რომ მოლოდინები, სურვილები, ოცნებები იყო აბსოლუტურად განსხვავებული. შიში მოდის, იმიტომ რომ რა მოხდება მერე ამის პრობლემას, ანუ ამა თუ იმ პრობლემას, სამედიცინო თუ განვითარების პრობლემას, მოევლება თუ არ მოევლება, საფრთხე შეექმნება მას ცხოვრებაში, ეს საფრთხე იქნება სასიცოცხლოც, საშიში თუ ყოველდღიურობაში შეუშლის მას ხელს. ანუ არაფერი არ იცი, როგორ წესი, მით უმეტეს ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად რთულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების დანახვა და არ იცი, როგორ ცხოვრობენ, რას ნიშნავს იყოს შეზღუდული შესაძლებლობები და არ იცი, რას ნიშნავს იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის დედა. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორის გამო ეს არის შოკი და ეს არის შიში. ჩემი შვილი, როდესაც გაჩნდა, აი პრაქტიკულად არავინ არ დამხმარებია, არავის არ აუხსნია რა მელოდება, რა უნდა გავაკეთო, რა არის ეს მდგომარეობა, როგორ უნდა მოვუარო. შეიძლება იყო მინიშნებები, შეიძლება პირიქით დამალული იყო ეს ყველაფერი, რომ მეტი ტრავმა აღარ მოეყენებიათ, ტრავმა ასე ვთქვათ. თუმცა ყველას ავიწყდება, რომ პრობლემის დამალვით ტრავმა არ მიდის არსად. პირიქით გარკვეული პრობლემის გადალახვის გზები ჩვენება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი მხარდაჭერა. ფსიქოლოგიურ დახმარებაზე საერთოდ აღარ ლაპარაკობ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ეს სერვისი სახელმწიფოს არ აქვს, თუ კერძოდ ვიღაცა შეძლებს ამაზე იფიქროს და ესეთი სერვისი შეისყიდოს, არ ვიცი. მაგრამ დღემდე ვიცი, რომ სახელმწიფოს მშობლებისთვის და ოჯახებისთვის არანაირი ფსიქოლოგიური დახმარების სერვისი არ გააჩნია. სისტემურად დღემდე დაულაგებელია ეს ყველაფერი და დამოკიდებულია იმაზე, როგორ ექიმ შეხვდები. იმიტომ რომ გინა თუ არ გინა, პირველი, როდესაც ადამიანი პრობლემას აღმოაჩენ ბავშვის განვითარებაში ან სამედიცინო პრობლემა თუ აქვს ბავშვს, მიდიხარ ექიმთან. ექიმებთან ურთიერთობა სამწუხარო ძალიან შეზღუდულია, ძალიან მწირია ინფორმირებულობა, განათლება მათი მხრიდან და მე ხშირად ვრწმუნდები იმაში, რომ თვითონაც ეს პროფესიონალები უმეტესწილად არიან როგორც სტიგმის მატარებლები თვითონ და სტერეოტიპულად უყურებენ შეზღუდულ შესაძლებლობებს. ზოგ შემთხვევაში თუ სწორად უყურებენ, მაშინ დრო არ აქვთ, ან უნარჩვევები არ აქვს, რომ შენაგიხსნან სწორად. მოკლედ, ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სერიოზული ჩავარდნა გვაქვს ქვეყანაში. ჯერ კიდევ მხვდება ისეთი შემთხვევები, როდესაც სხვა დედა მეუბნება, რომ აი ეხლა ხანს, სულ რამოდენიმე თვის წინ, ექიმა ურჩია, რომ შვილი დაეტოვებია ბავშვთა სახლში, იმიტომ რომ მისგან არაფერი არ გამოვიდოდა. ამის მოსმენა დედისთვის არის, ჩათვალეთ, რომ კვლელობის ტოლფას. როგორც დედა კვდება, ასევე ოჯახის წევრები კვდებიან და ასევე ბავშვი კვდება, იმიტომ რომ შე როდესაც მის მზრუნველ გარემოს ესეთ დარტყმას აყენებ და პრაქტიკულად უკლავ მომავლის იმედს, ნაცვლად იმისა, რომ სწორი გზები დაანახო, როგორ შეიძლება შენ შვილს მიეხმარო, ეუბნები, რომ დატოვე, მიატოვე და სადღაც ჩააბარე. ყოველდღიური ცხოვრება ვიტყვი, რომ ძალიან რთულია და ამაზე ძალიან ხშირად არ ვლაპარაკობთ ხოლმე. ხშირად გვაქვს პრობლემები, მაგალითად სკოლასთან მიმართებაში, ბაღთან მიმართებაში და ამაზე ვიწყებთ მშობლების საუბარს, როდესაც უკვე ეს პრობლემები ისეთ ზღვარს ცილდება, როდესაც ჩვენ აღარ შეგვიძლია მართვა და უბრალოდ გამწარებულები ვიწყებთ ხმის ამოღებას. სამწუხაროდ პრობლემები იწყება გაღვიძებიდან, დილიდან,
როდესაც უნდა აჭამო ბავშვს, მაგალითად შეიძლება ბავშვს ჭირდებოდეს სპეციფიური საკვები. იწყება გარეთ გასვლიდან, როდესაც ბავშვს ჭირდება ადაპტირებული ტრანსპორტი, ადაპტირებული გარემო. იწყება სკოლაში შესვლიდან, ბაღში შესვლიდან. უფრო სწორედ იმ დღიდან, როდესაც შენ მოგინდება ბაღში ან სკოლაში შეიყვანო ბავშვი. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კანონმდებლობით ბაღიც და სკოლა ძღია და თითქოს ამის უკან სათანადო ფინანსებიც დგას, რაც ძალიან დიდი გამარჯვება და წინ გადადგმული ნაბიჯი ბოლო პერიოდის საქართველოში, უცნაური რაღაც შევნიშნე. უმოქმედობით ხდება უკვე აი ამ სისტემაში შენი შვილის იმ გარემოში ინკლუზიის ხელშეწყობა. ანუ სათანადო მხარდაჭერას არ აძლევენ, მიუხედავად იმისა, გაქვს ფინანსებიც, შეიძლება პროფესიონალიც იქირავოს. პრობლემაა პროფესიონალის მოძებნაში, პროფესიონალის განსაზღვრაში, რომელმაც ჩვენ შვილთან უნდა იმუშაოს. და როდესაც ძალის ხმევით შენ შვილს როგორც იქნა ახვედრებ ბაღში, ბაღი არასათანადოდ უჭერს მხარს. ზოგჯერ არ იციან, ზოგჯერ იციან, მაგრამ უბრალოდ სისტემის შეცვლა არ უნდა და დამკვიდრებული სტერეოტიპების დამსხვრევა არ უნდა. და იცერე ყავდეს შვილი, მაგრამ მე დიდად არ მივხედავ. ანუ უმოქმედობით გიშლიან ხელს და უშლიან შენ შვილს ხელს იმისთვის, რომ იყოს თანატოლებთან. შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ბავშვს სჭირდებოდეს ცოტა მეტი ძალისხმევა, ცოტა მეტი ყურადღება და ბიძგი იმისთვის, რომ თანატოლთან ითამაშოს, ხო? მაგრამ აღმზრდელიან მასწავლებელი გეუბნება, რომ მე ამისთვის დრო არ მაქვს, იმიტომ რომ 40 ბავშვი მყავს მისახედი. ანუ 40 ბავშვს უნდა მიხედოს, მაგრამ შენი შვილი მაინც განსხვავებულია და იმ 40 ბავშვისგან განსხვავდება და შენთვის არ მცალია. ხო, ამით რა გამოდის? შენი შვილი კვლავ იზოლირებულია თუნდაც ბაღისავე სივრცეში. ანუ რეალურად ინკლუზია არის ძალიან ფასადური და ძალიან ხელოვნური. რეალური ინკლუზია, ანუ ურთიერთობის დამყარება სხვა ბავშვებთან, მათთან ერთად გაზრდა, სწავლა განვითარება, ხო? რეალურად არ ხდება. ისევ ვამბობ, რა თქმა უნდა, შეიძლება გამორჩეული და განსხვავებული კარგი შემთხვევები არსებობს, მაგრამ სისტემურ დონეზე ასეა. ყოველ შემთხვევაში ჩვენი როგორც მშობლების განცდა ეგეთია. უმოქმედობით ხელშეშლა ინკლუზიაში შეიძლება მიგვიყვანოს ძალიან ცუდ რაღაცამდე. პირველი ის, რომ ვიღაცამ შეიძლება თქვას, აი ხო გავაკეთეთ ინკლუზია, მაგრამ ფაქტია არ მუშაობს. და დამნაშავის ძიება დაიწყოს იქ, სადაც ჩვევიათ. ანუ ხელი გაიშვირონ თვითონ ბავშვის მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ჩვენთან ხო ესეა, ესე ვაზროვნებთ, რომ თუ რამე პრობლემა არსებობს შეზღუდულ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, ეს თვითონ ამ ადამიანის ბრალია. ანუ ჩვენ მხოლოდ ტერმინი შევწვალეთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი დავარქვით, ადამიანს, რომელსაც მხარდაჭერის ცოტა განსხვავებული ფორმები სჭირდება, მაგრამ აზროვნებით ჩვენ კიდევ ვაზროვნებთ სამწუხაროდ საზოგადოება, რომ ეს ადამიანი განსხვავებულია და ის განსხვავებულად უნდა ცხოვრობდეს, მას რაღაცეები არ შეუძლია, ანუ მას არ შეუძლია. გარემოს კი არ შეუძლია, ან შესაძლებლობები კი არა აქვს განსხვავებული და შეზღუდული. არამედ თვითონ არის პრობლემა. აი ესე არის მიჩეული საზოგადოება და ამიტომ თუ აი იმ სივრცეებში, სადაც ოფიციალურად კანონმდებლობით კარი გაიხსნა, თუ მომსახურებები არ გაუმჯობეს და ხელი შეიძლება მექანიკურად ისევ გამოიშვირონ ჩვენი შვილებისკენ. იცი რა, იმიტომ არ გაკეთდა, რომ აი ეს თქვენი შვილების ბრალია. ისევ სახლში დაამწყდიეთ, ისევ სპეციალურ სკოლებში წაიყვანეთ, სადაც ტიპურ და ეგრეთ წოდებულ ჯამთელ ბავშვებთან და დასრულებთან ურთიერთობა არ ექნებათ, იმიტომ რომ თქვენ განსხვავებული ხართ. ეს იქნება ყველაზე დიდი кошмари, რაც შეიძლება მოხდეს. საბედნიეროდ გვაქვს სხვადასხვა სერვისები ეხლა უკვე, ხო? დაწყებული დაბადებიდან ქვეყანამ შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვს თავაზოს ადრეული ინტერვენცია. მოგვიანებით უკვე სხვადასხვა მდგომარეობის მიხედვით
რა ვიცი, რეაბილიტაციის სხვადასხვა ფორმები, სხვადასხვა თერაპიები, საგანმანათლებლო და სააღმზრდელო სისტემებში ისევ ინკლუზია შეიძლება შესთავაზონ და სპეცპედაგოგების და სპეცაღმზრდელების მხარდაჭერა. მაგრამ თუ ეს მხარდაჭერა ხარისხიანი არ იქნა, ამან შეიძლება ჩაკლას ის ყველაფერი, რაც წამოვიწყეთ. ანუ დროა სახელმწიფომ უკვე ხარისხზეც იზრუნოს და არა მხოლოდ აი ამ თერაპიების და ამ სივრცეების მიცემაზე. ხარისხიანი სერვისის მიწოდების გარეშე არა თუ მხარდაჭერა კარგი და სწორი მხარდაჭერა შეიძლება მოხდეს ბავშვის, არამედ პირიქით. აბსოლუტურად მავნე და ნეგატიური შედეგი შეიძლება მივიღოთ.